რა ხდება ყოველთვის ინტერესდება ხალხის აზრით. ახლოვდება თვითმმართველობის არჩევნები და ჩვენ ვეცდებით გავიგოთ რა ხდება თბილისში. რა ხდებოდა 8 წლის წინ და რა ხდება ახლა. რა აწუხებთ, რა მოსწონთ და რა იდეები აქვთ ადგილობრივებს. დღეს გავიგებთ რა ხდება მთაწმინდის რაიონში. ახლა ვიმყოფებით რუსთაველის გამზირზე, სადაც მოსახლეობისგან გავიგებთ რას ფიქრობენ ახალგაკეთებულ საბაგიროზე, რომელიც აკავშირებს რუსთაველსა და მთაწმინდას. თბილისის ქალაქი კარგად ვითარდება, თბილისი ძალიან მოუხდა და ბავშვობის საბაგირო იყო და ყველას გავიხარდა, ამის გახსნა. ბევრად კომფორტული არის და მთაწმინდაზე მოხვედრა ბევრად კომფორტულია ვიდრე. ჩემი აზრით ტურისტებს საკმაოდ მიიზიდავს, არა მარტო ტურისტებს, ქართველებისთვის ძალიან სასიამოვნოა და თბილისელებისთვის ასეთი ღირსშესანიშნაობის დამატება. შედარებით განვითარებული არის ინფრასტრუქტურა, უფრო ტურისტული ხაზი უფრო განვითარებულია. ახლა ვიმყოფებით დედაენის ბაღში, სადაც მოსახლეობისგან გავიგებთ რას ფიქრობენ ახლად რეაბილიტირებულ პარკზე. რამდენად მოგწონთ ეს სივრცე ქალაქში, როგორ ვითარდება თქვენი აზრით ქალაქი? ფიქრობ, რომ კარგად ვითარდება და მით უმეტეს სივრცეები, პარკები, სადაც ბუნებასთან გვაქვს შეხება, სიმწვანე მეტია, სისუფთავე მეტია, მოწესრიგებლობა მეტია და რა ვიცი, მე მომწონს რა. როგორ მოგწონთ ეს სკვერი, რას გამოარჩევდით ქალაქში ამ სივრცეში? პირველ რიგში სივრცეს, ყველაზე მთავარი რაც არის, უბრალოდ ამ სივრცეს ჭირდება მიხედვა, ესე ვთქვათ, განსაკუთრებით ბავშვების სათამაშო ადგილები რაც არის, ცოტა მისახედია, თუ ეს მოწესრიგდება, იდეალური ადგილია ყველანაირად ბავშვებისთვის და დასრულებისთვისაც. აი ტურისტებისთვის რამდენად მიმზიდველია? ტურისტებისთვის რა თქმა უნდა არის ფონტანი, რომელიც უკვე ყველა ტურისტი შეგნით შერბის და ასე შემდეგ და იდეაში რეკრეაციული სივრცე ძალიან კარგია აქ ხარ ტურისტების ძალიან კარგი. სკვერი ძალიან მომწონს გამწვანება, ბუნება. ცოტა ხალხი რო არ უფრთხილდება, ეს ცოტა გულსატკენია. ისე ფანტასტიკურია, აქ ძალიან ხშირად ვარჯიშობ ხოლმე. მე ვიყენებ აქ ორ ლოკაციას. ერთი არის ეს სადაც ვარჯიშობ და მეორე აი ამ კუთხეში არის გამოვარჩევდი იმდენად კარგი გამწვანება და ფოტოგრაფი ვარ და ფოტოსესიებზე მოყვას ხოლმე წყვილები აი აქ სუსტად. როგორ მოგწონთ დედაენის ბაღი, რას გამოარჩევდით ამ სივრცეში? რა ვიცი, ლამაზი პატარა ბაღია. ძალიან მომწონს რომ მტკვრის პირას არის და პატარა სანაპიროსავით აქვს და კარგი სასეირნო ადგილია. სკეიტ პარკი არის მშვენიერი ბავშვებისთვის. მწვანე მინდორი კარგია. რა ვიცი, საინტერესო ადგილია შეკრებისთვის რა ადამიანების. ტურისტებისთვის რამდენად მიმზიდველია თქვენ აზრით? იცი რა, ბევრ ტურისტს ვხედავ, ბევრ ცხოველს, რაც ძალიან მომწონს და მიხარია. როგორ მოგწონთ დედაენის ბაღი და რითი გამოირჩევა ქალაქში? იცი რა არის, ძალიან კარგი მოსასვენებელი სივრცეა. ხშირად დაკოს ბავშვები აქვს აქ და რა ვიცი, მე ძალიან მომწონს რა, იმიტომ რომ შაბათ-კვირას აქ ვატარებ ძირითადად და ძალიან კარგი გარემოა, ეკოლოგიურად სუფთა გარემოა და მე ძალიან მომწონს. რომელ სივრცეებს გამოარჩევდით მაგალითად ყველაზე? მე ძალიან მომწონს აი ეს რეკრეაციული სივრცე როა, სიმწვანე, სადაც გავშლით ხოლმე პლედს, წამოვგორდებით, ბურთს თამაშობთ და კარგად ვატარებთ შაბათ-კვირას. იცი რა, ძირითადად აქ მე როგორც ვიცი, ყოველთვის არის ფესტივალები, რაც ხელს უწყობს მცირე მეწარმეებს, ადამიანებს, რომ მცირეოდენი შემოსავალი გაუჩნდეთ და შესაბამისად დამსვენებლები და ვიზიტორები ვინც მოდიან, მათთვისაც ძალიან კარგია ეს და ფიქრობ, რომ უფრო მეტი და მეტი აქტივობა ძალიან კარგს, ბედნიერს გახდის ჩვენს ქალაქს. ახლა ვიმყოფები ალექსანდრეს ბაღში, სადაც ადგილობრივებისგან მოვისმენთ, რას ფიქრობენ თავიანთ უბანზე, რა გაკეთდა, რა გაუმჯობეს და ან რა იდეები აქვთ მათ. რა მდგომარეობაა დღესდღეობით ალექსანდრეს ბაღში, რა სიტუაცია სისუფთავის მხრივ და როგორ გამოიყურება? ძალიან კარგი მდგომარეობა, ყოველდღიურად დავდივართ, ბავშვები დაყავს სკოლაში. ყოველდღიურად გავდივართ ამ გზას, დაალაგებულია, დასუფთავებულია. მშვენიერია, იმიტომ რომ რამთავარია შადრევანის ხმა ისმის და ერთადერთი ადგილია, მგონი აი ამ ცენტრში, სადაც ჩიტები მოდიან და ცოტა ფიქრი შეიძლება კითხვა და რა ვიცი, თითოეული ხე მიყვარს აქ რაც ვინცა რომელიც არის. აი სისუფთავეს თუნდაც კამებს რაც შეეხება, რა მდგომარეობაშია? ძალიან კარგში. თვითონ მიკვირს კიდეც, ძალიან აი დამლაგებლები ვინც მუშაობენ, ყველა ძალიან პუნქტუალურად ცვლიან რაღაცებს.
ძალიან კარგად მუშაობს თუ ხეზე უნდა დავაგაკუნოთ. ახლა ვიმყოფები ორბელიანის მოედანზე, სადაც ადგილობრივებისგან მოვისმენ, რას ფიქრობენ თავიანთ უბანზე, რა გაკეთდა, რა შეიცვალან, რა იდეები აქვთ მათ. თუ გახსოვთ, ადრე როგორ გამოიყურებოდა ეს ტერიტორია, როგორ შეიცვალა და რა გაკეთდა? ეს ტერიტორია ჩვენ ახლა სადაც ვართ საყვავილი არის ახალი გაკეთებული ბატონმა მერიმ კახი კალაძემ გაგვიკეთა ბონჟები ვით ვეყარეთ სანამ ეს აშენდებოდა ხან სადვიდექით კოლგების ქვეშ და ასე დავდიოდით საწოდავად და კახიმ გაგვიკეთეს ულამაზესი და საუკეთესო საყვავილე ყველანაირად გვერდში გვიდგას და ამ ტერიტორიაზე ბევრი რამე გაკეთდა გალამაზდა მადლობის მეტი არაფერი არ გვექნის კახის მიმართ. ყველა მადლიერი ვართ, მარტო მე არა, მთელი ეს საყვავილე და რა ვიცი, ჩვენი ოჯახებიც და რამდენი ადამიანი დგას ჩვენი თითოეულ ერის უკან, ხო? თითოეული ადამიანის უკან მთლიანი ოჯახები. და ყველა კმაყოფილი ვართ და ყველა ბედნიერები ვართ. საარსებო გვაქვს და ოჯახს ვარჩენთ და ვართ ცივილიზებულად და ადამიანურად ვგევართ, რაც მთავარია. ამდენ ბონჟებად არისო ადრე ხო როგორ არა ბებო ქვემოთ ვიდექით ჩვენით გადავაფარეთ რაღაცა ის და ისის დაგვინგრია კოდუებმა მაშინ დაგვილეცა თელი შიფერები და ისენი თუ გახსოვთ ადრე როგორ გამოიყურებოდა ბაზრის ტერიტორია ახლა როგორ შეიცვალა და რა გაკეთდა ყველაფერი გაკეთდა სასიკეთოდ რა თქმა უნდა ეს არ არსებობდეს ამ ხელა არც ერთი პავილიონი ეხლა სამი პავილიონი გვაქვს შვენიერია კალაძემის გააკეთა ყველაფერი 10-იანზე რასაც ქვია. მადლობა ძალიან დიდი. შედარებაც არ შეიძლება, ადრესაცავ ვიყავით. სადის. ბაზარი იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ისეთ მდგომარეობაში იყო ტალახი, სავსე, სიბინძურე, ყველაფერი. კი ასუფთავდნენ, მაგრამ მაინც ვერ იმაშოვდნენ ისეთივე. და მერთმა გაუმარჯვეთ, რო იტყვიან, მაგარი პატივისეს გელა არჩვაძემ და კახა მაშინ იყო, გამგებობაში იყო კახა ქოროღლიშვილი, იმან გამოგვიზა და ბატონ კახა კალაძეს კიდევ იმადლობას მოუხდით ბატონ კახა კალაძეს, რომელმაც ეს ბაზარი გაგვიკეთა, აგვიშენა, გაგვილამაზა და ყველაფერი კარგად გააკეთა, საჭირო იყო ისე. აი ყველანაირად და 10 წელი გადამოგცა ჩვენ უსასყიდოთ, რო იტყვიან, მაგარი პატივისა და მერთმა გაუმარჯვეს რა. აქ ვაფშე არაფერი არ იყო, ეს ლამაზად შენობა დადგეს, გაალამაზეს ყველაფერი შენობა, გააკეთეს, სუფთად ყველაფერი პარიეტკა ყველაფერი გააკეთეს და დაგვაყენეს ადგილზე, მოგვცეს ადგილები ყველას დაგვაყენეს ადგილებს და დღესდღეობით კბილად და თბილად ყოფთად მუშაობთ, რო იტყვიან. თუ გახსოვთ ადრე როგორ გამოიყურებოდა ეს ტერიტორია, როგორ შეიცვალა, რა გაკეთდა? ადრე უფრო მიტოვებული იყო, უფრო ხალხმრავალი გახდა, ახლა ნამდვილად გალამაზებული გახდა ტურისტული ცენტრი და შესაბამისად ძალიან კარგი ბავშვებისთვის ადგილი სასეირნო. აი რა გაკეთდა კონკრეტულად რომ მითხრათ? კონკრეტულად თვითონ მოედანი გაკეთდა, ეს თვალსაჩინოები გაკეთდა, აგერ ბაზარი ორბელიანი, სადაც შეიძლება შეხვიდე, მიირთვა გემრიელი საჭმელი და ასე შემდეგ. ისეირნო. აი როგორ ფიქრობთ ორბელიანის მოედანი და კონკრეტულად თუნდაც ათონელის ქუჩა რამდენად კარგად არის გაკეთებული, სისუფთავის მხრივ როგორია? რა ლამაზად არის გაკეთებული. რაც იყო იმას რო შეადაროთ, იმასთან შედარებით საერთოდ სხვა რაღაცაა.